თუ მეტყვი ამ სურათზე, რომელი ცხოველი უფრო მალე გაივლის ლაბირინთს, მაშინ გადმოგცემ აი ამ ულამაზეს პირამიდას, გოლიათ პირამიდას. თქვენც მანამდე კომენტარებში ხალხო დაწერეთ, რომელი შეიძლება რომ მივიდეს ყველაზე სწრაფად, ვინც პირველი გამოიცნობს, ის იქნება ყველაზე მაგარი კომენტარებში. მგელი? მგელი? არა. მგელი არ მივა. მოიცა? დაფიქრდი კარგად, მგელი არ მივა. კურდღელი თუ კუ? კურდღელი თუ კუ, ეგრე სულ სამი არიან და სამივეს თუ იტყვი, ერთ-ერთი უეჭველი იქნება სწორი პასუხი რა. 100%-იანი პასუხი მჭირდება. მანამდე ხალხო აუცილებლად გამოიწერეთ პირამიდის გვერდი. აუცილებლად. კუ, კუ. კუ, რატო კუ? იმიტომ რომ კურდღელი რომ მიდის მერე გზა აღარა. ვერ გავა. არ ხარ მართალი. მაშინ კურდღელი. არც ახლა არ ხარ მართალი. მაშინ ვერავინ. პირველად იყავი მართალი. მგელი. მართალი ხარ, მგელი. ხედავთ ხალხო, როგორ დავაბნიე. არ უნდა დაუჯერო არავის ეგრე. დაწერეთ კომენტარებში ვინ გამოიცანით პირველმა. შენ გადმოგეცემა ეს ულამაზესი უზარმაზარი გოლიათ პირამიდა გახსენი და ვნახოთ შიგნით რა დევს. კომენტარებში დაწერეთ ვის გიყვართ ტაბას ქვიში.